Განსაკუთრებული ყურადღება მინდა გავამახვილო იმაზე, რომ დღეს 31 უშუალოდ მარტია და ეს არის ჩვენ დამოუკიდებლობისთვის ფაქტობრივად ბრძოლის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დღე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა მე დავიგვიანა ამ უშუალოდ თქვენ ღონისძიებაზე, იმიტომ რომ უსმენდი პრეზიდენტ მარგველაშვილის გამოსვლას პარლამენტში, იცით ყოველთვის პრეზიდენტი გამოსვლას პარლამენტში და შესაბამისად პრეზიდენტმა დააგვირგვინა თავისი ძალიან საინტერესო მოხსენება იმ კონტექსტით, რომ დღეს დამოუკიდებლობის დღე გვაქვს და არავის არ უნდა შეეშალოს საერთოდ აზროვნებაში, პოლიტიკურ აზროვნებაში ის, რომ რამე დააყენებს უფრო მაღლა უშუალოდ, ვიდრე უშუალოდ დამოუკიდებლობას. ეს შეეხება გეოპოლიტიკურ სხვა აზრებს, ორიენტაციებს და ასე შემდეგ, საერთოდ ბევრგანაც უარყოფითი მოდის, ხო? ჩვენი უწმიდესი პატრიარქის ისიც მინდა შეგახსენოთ, ესე იგი უფალი, ანუ ღმერთის სამშობლო და ადამიანია. ეს სამი უშუალოდ მთავარი პრინციპული არის ეკლესიის ხედვის თვალსაზრისით. მნიშვნელოვანი არის ის, რომ როდესაც ჩვენ ძალადობაზე ვსაუბრობთ, ხო, ძალიან თხილად უნდა ვისაუბროთ და ტერმინებით ძალიან თხილად უნდა მოვიხმაროთ. მე ჩემ მეგობარს ქალბატონ თამარს შევეწინააღმდეგები ერთ კონტექსტში, რომ როდესაც ჩვენ გენდერზე ვსაუბრობთ ზოგადად, ხო, ჩვენ არ შეიძლება რომ წარმოვადგინოთ იქ ქალი როგორც სხვერპლი აპრიორი და კაცი როგორც მოძალადე. ეს არის უკვე თვითონ ქალის მადილოსთვის საწინააღმდეგო კონცეფცია. ეს არის ფაქტობრივი, ვთქვათ, გამოყოფა პრობლემის უფრო სერიოზული პრობლემისაგან. ამას ფსიქოლოგიაში ქვია გენდერული კვლევების ფემინიზაცია. ამიტომ ესე ვთქვათ, აუცილებელია რომ ჩვენ დავინახოთ ადამიანი როგორც სხვერპლი ნებისმიერ სფეროში, ნებისმიერ საკითხში და არ დავაყეროთ საკითხი ეს ქალია თუ კაცია. იმიტომ რომ ფსიქოლოგიური აგრესიის თვალსაზრისით, მაგალითად ოჯახის ძალადობის თვალსაზრისით, ქალები უფრო აქტიურებია და ფიზიკური ძალადობის კონტექსში კაცები. ბავშვებთან ძალადობის მიმართებაში 70-30%-დან არის ძალადობა, ესე ქალების მხრიდან ბავშვების მიმართ და კაცების. ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანაა, მეგობრებო, ეს იყოს სამართლიანები რომ ვიყოთ ყველა პროცესში. აი ეს არის მთავარი. ეხლა ყოფილი ჩვენი ხელისუფლება სინგაპურიზაციას რომ მიყვებოდა და სინგაპურის მოდელს რომ თავაზობდა, ხო? სინგაპურის მოდელი იმით იყო ლამაზი და კარგი, რომ სინგაპურის ხელმძღვანელობა კორუფციაზე თვითონ თქვა უარი. თვითონ თქვა უარი, ესე ვთქვათ, კაბინეტებზე, ტრანსპორტზე და ბევრ რაღაცებზე თქვა უარი უშუალოდ სინგაპურის ლიდერობა. ჩვენ ხელისუფლებას ამაზე უარი არ უთქვია. თითქოს და კორუფციასთან ბრძოლის პროცესში კორუფციაში გახოვლები იყვნენ, ელიტარულ კორუფციაში იყვნენ გახოვლები და ეს ყველა ვიცით კარგად, ჩემზე კარგად, ხო? დღესაც ხდება, ესე იგი, ბუნებრივია რომ რაღაცა პოზიტიური პროცესები არის, მაგრამ იმ პოზიტივისგან ძალიან შორსავართ. ამიტომ ეს ინიციატივა, რაც თქვენ წამოიწყეთ, მე მინდა ვთქვა, რომ აქ ტერმინებს დიდი მნიშვნელობა აქვს, ქართველმა აზერბაიჯანელებმა რაც წამოიწყეს, ესე იგი, ეს პროცესი, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ქართველი აზერბაიჯანელები ესენი არიან
ადამიანები ეს ასოციუმი, რომელიც არის ცოცხალი ბუნებრივი გენეტიკური ხიდი ორ ერთშორის. ერთი არის ქართველი, ერთი არის აზერბაიჯანელი, მეორე ქართული, მესამე კიდე ქართველი აზერბაიჯანელი. ეს არის გარკვეული ღვთიური მისია, რომელიც მათ აკისრიათ. აი ამ გლობალურ შოკ პროცესებში, რომელიც ცდება, ესე იგი საქართველოს აზერბაიჯანის ურთიერთობას. ეს პროცესი არის კავკასიური და კავკასიაკია გეოპოლიტიკური სივრცის ერთ-ერთი უნიშნულოვანი ცენტრია. Да что надо говорить, что надо перо, мы сеги, что нам гарантии гагуцио, что надо сейчас обо всем знал. Дрес хлеба и сети рагаться, раз ушел от миугебелия, что это. Оккупировал территорию, за чем информации, там с неба сеги биртули яра. Очавчиреши, сеги, да ушел от схва территории, за киримши, там с неба сеги биртули яра. Что это, что дива, схва эпохаши, сеги, вроде сейчас пактобрива, что это территория, да что это зонаши, и куда бы ахалит сапте, биртули сапте. Да модис из дрона, что выпикнут и базеров, и сев, из ботаникури баги стунелем за да сва сва ми мем за сад ушот кое-ди проблеми са кахал газдеби стоите беуди хат чу гасос киде из гакотиле би саму калако тавда чуш гакотиле рогу гасал да рогу мову це да ак лапара кери чу не тобли мобилизација мокалаке би смоз мобилизација ти дајте ресебул наркотикули мафии из агентури да комплекте бул хели суплебе би системи წინააღმდეგ, ჩვენ უნდა ვთქვა საერთაშორისო მოძრაობა, ჩვენი სიტყვა მოქალაქეების. ეს არის საერთაშორისო მოძრაობა. ქართველი აზერბაიჯანელები დღეს აი ამ სიტუაციაში დაავითარებეს, არიან ლიდერები ამ პროცესში. ეხლა ბატონო ვალი თქვენს ვერ დაგეთახმებით ერთ რაღაცაში სეპარატისტთა დაკავშირებით. სეპარატიზმი ცუდი ტერმინი არ არის. გუში და გუჩიცი ჩვენ ვიყავით სეპარატისტები. კი, ჩვენ ვიყავით სეპარატისტები, როდესაც გამოყოფას ვითხოვდით გარკვეული იმპერიული სისტემიდან. მე-19 საუკუნე რო გავიხსენოთ, მაგალითად, ხო, მიხეილ საბინი, ცნობილი დაუშვათ ავტორი, ასე ვთქვათ, საქართველოს დიდების ხატის, ხო, როგორც სეპარატისტი იყო გაძევებული საქართველოსა პეტერბურგში, რომ ესე გაეწყვიტათ მისი ურთიერთობა, ესე იგი საქართველოს საზოგადოებასთან. სეპარატიზმი კი არ არის პრობლემა. პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ის ხალხი, ვინც ცხოვრობს ესე იგი აფხაზეთის ტერიტორიაზე, ვინც ცხოვრობს ცხინვალის რეგიონის ტერიტორიაზე, ვინც ცხოვრობს ესე ვთქვათ ყარაბახის ტერიტორიაზე, ხო? უფლებებში თანაბრები არ არის. თუ იმას დემოკრატიის წესით აქ უფლება თქვას, რომ მე მინდა გამოყოფა, მაგრამ მეორე კატეგორია ვინც ცხოვრობს, იმას აქ უფლება თქვას, რომ მე არ მინდა გამოყოფა. და იმათმა უნდა მოილაპარაკონ ერთმანეთში. დომინაცია და მონოპოლიზაცია იმ ერთი აზრის დაუშვებელია ეს დემოკრატიის წინააღმდეგაც. ჩვენ სეპარატიზმს ვერ დაუპირისპირდეთ, ის ეს ჩვეულებრივი იდეოლოგიაა, ამაში აგრესია არ არის, ამაში სურვილი არის. ხო? მოგესალმებით, სხვადასხვა ქვეყანა სხვადასხვა დაერად ხდება, ჩვენ სხვადასხვა ქვეყნის სეპარატისტების მიერ სხვადასხვა დაერად გაწყობილები, ხო, ზოგან მოგწონს, ზოგან არ მოგწონს. აკაც სამართლიანები და სამართლიანობა იმაში არის, რომ ჩვენ თანაბარი უფლებები უნდა გავუთხათ იმ ხალხს, ვინც აფხაზეთში ცხოვრობს პირობითად, ხო? რომ შე გამოყოფა გინდა, ღმერთმა დაგლოცოს, გაიხარა, გადაცო, აი ამ ხალხს არ უნდა გამოყოფა რა. ხო და ამიტომ შე არავინ არ მოგწა უფლება მონოპოლიზაციის. არავინ არ მოგწა უფლება რომ შე დაირქვა თავი რომ შეხარ აფხაზეთ. ბატონო საშა, მე გამოდის რომ ეს სეპარატისტები ცოტა პატარა ყალავი რაცა დიდი იმით ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და შენი ეს ვისაც არ უნდა იმათ ყრის თავისი სამშობლოდან. ეს ადამიან თავის სამშობლოდან. ამიტომ ის ვიღაცა ბატონო, ხა მე გაწვით თქო იმ საინფორმაციო მესეჯებს, რომელიც რეალური არ არის. თუ ჩვენ ვილაპარაკეთ იმენით, რაელითაც ფაქტობრივად მოახდინეს ჩვენი ოკუპაცია, ხო, ჩვენ შორს ვერ წავალთ. მე უბრალოდ ამას გავხდით როგორც ფსიქოლოგი, პოლიტიკური ფსიქოლოგიის სფეროში ექსპერტი, ხო? ესე იგი, საუბარი რაზე არის, რომ ტერმინები უნდა ვთქვათ სწორად. ესე იგი, არის კიდე ერთი ტერმინი, რომელსაც ჩვენ არ ხვალთ, ეს არის იუნიონისტები. თქვენ ვიცით, იუნიონისტები არიან ჩინეთში, ტაივანში, მაგალითად, არიან ესე იგი მასში კვებექსში, არიან ესე იგი ირლანდიაში და ყველა, ხო? ანუ არის სეცესიონიზმი, არის იუნიონიზმი. ეს ორი მნიშვნელოვანი განსხვავებულია. სეცესიონიზმი რა არის, მეგობრებო? გამოყოფის მომხრეები არიან სეცესიონისტები. იუნიონისტები არიან მოწინააღმდეგეები გამოყოფის, გაგიგეთ? და სეცესიონისტები გამოყოფის მომხრეები იყოფიან ორ კატეგორიად: სეპარატისტებად და ირედენტისტებად. რითი განსხვავდებიან ეს ესე? სეპარატისტი არის ადამიანი, რომელსაც უნდა გამოყოფა იმისთვის, რომ დამოუკიდებელი ქვეყნა შექმნას. ირედენტისტი არის ტიპი, რომელსაც გამოყოფა იმისთვის, არ უნდა რომ დამოუკიდებლობა მიაღწიოს, უნდა რომ შეუერთდეს სხვას. აი მაგალითად, ცხინვალში დღეს სეპარატისტები კი არის, დომინირებს ირედენტისტები. ანუ უნდა გამოყოფა საქართველოს და რომ შეუერთდეს სხვას. ამიტომ ჩვენ რომ ესე იგი დავამახინოთ ტერმინები, ჩვენ ვერ მოახერხებთ სწორ დარტყმას იმ პრობლემაზე, რა პრობლემასაც ვერ მოახერხებთ. ჩვენ უნდა მივცეთ თავისუფლება და იუნიონისტების უფლებებმა დაუძლოთ. ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ რომ აფხაზეთის, ყარაბახის
ცხივალის რეგიონის ტერიტორიაზე მაცხოვრებელი ადამიანების პოლიტიკური უფლებები არ დარღვეული. და არც ერთი საერთაშორისო დონეზე არც გაეროს, არც სხვა ტიპის დოკუმენტი არსებობს, სადაც ამაზე იყოს საუბარი. არც ერთი დოკუმენტი არსებობს. არსებობს უამრავი დოკუმენტი, სადაც საუბარი არის, ესე იგი, დაბრუნებაზე, ადამიანების დაბრუნებაზე, მათი უფლებების სამოქალაქო და სხვა ტიპის უფლებების დაცვაზე, მაგრამ პოლიტიკურ უფლებებთან დაკავშირებით არც ერთი სიტყვით ნახსენები არ არის, არც ერთ უშუალოდ საერთაშორისო დოკუმენტში. აი ეს არის ბრძოლის ის გზა, რომელიც შოდა ავირჩიოთ და უნდა მივყვეთ დემოკრატიის ჩარჩოებში და დემოკრატიის ფარგლებში. ის რაც ამას უპირისპირდება, ეს უკვე თავისთავად არის ფსიქოლოგიური, ფაქტობრივად ფსიქოლოგიური თვალსაზრისით შეცდომა არის და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აქ ფილოლოგებიც არიან, ვისაც წერა ეკითხება და ასე შემდეგ. ენის სტრუქტურაზე არ დამოკიდებული ეს ყველაფერი. თუ ჩვენ არ შევცვით ჩვენ ენის სტრუქტურას, ჩვენ სამყაროს აღქმას ვერ შევცვლით. სწორად, არაადეკვატური აღქმა სამყაროსი ბადებს იმ პრობლემებს, რა პრობლემებიც მერე ბადებს იმ ტრაგედიებს, იმ ძალადობას და უბედურებას. ოჯახიდან დაწყებული, დამთავრებული ესე გლობალური პროცესები. მამაში ტრაგედია რატომი არა? პირველი პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების პირველი პრეზიდენტი იყო პირველი სეპარატისტი. მაგრამ სახელმწიფო შექმნა ბერმა თვითონ ამერიკის შეერთებული შტატები არასდროს არ დაუშვეს სეპარატიზმის პროცესს. აქ არის გეოპოლიტიკური ძალების მიერ შექმნილი მოძრაობა, რომელიც აფხაზებს გიარუდო და აფხაზების დამოკიდებულება და ოსების დამოკიდებულება ჩილეს დარჩი არის მთავარი. ეს ჩვენი საქართველოს ისტორიული ტერიტორიები აღიარა როგორც დამოკიდებული სახელმწიფო, მაგრამ გეოპოლიტიკურმა ძალამ არ უშვებს დამოკიდებულება თვითონ იმ ოსებს, რომელიც რუსეთის ტერიტორიაზე რუსეთის სახელმწიფო ფარგლებში არის. ასე რომ ეს დიდი პრობლემაა და ბატონ მაგისტრატებს სწორად ძალა, რომ ეს არის სწორად არასწორად ვიგებ შემთხვევაში სეპარატიზმი არ არის ტრაგედია. ჩვენც ვიღავით სეპარატიზმი 19 საუკუნეში და ვიბრძოდით და რუსებისთვის ვიღავით ჩვენ სეპარატიზმი, მაგრამ ჩვენ დამოკიდებული სახელმწიფო ვიღავით და ამის ისტორია გქონდა. მაგრამ დღეს სულ სხვა თემაზე გვაყავს შემთხვევაში ჩემი მხსენება მასთან დაკავშირებით არ იქნება. იქნება შემთხვევაში გაერთიანებს რომელიც ყველაფერს დღეს არის ერთ-ერთი ტრაგიკული დღე აზერბაიჯანის ისტორიაში, აზერბაიჯანის ერის ისტორიაში. და მე მინდა ხოლოსოდ წუთიელი დუმილით პატრიოტიულ ბოთი იმ ხალხს, რომელიც 1918 წელს ჩვენ წელს სერგეი დაიღუპა წუთიელი დუმილით. Что случилось, что Азербайджан отмечает День геноцида? Все государства имеют какие-то территориальные претензии друг к другу. Азербайджан имеет территориальные претензии к Ирану. Грузия имеет территориальные претензии почти со всеми со своими соседями. И, безусловно, на этом поприще возникло на Южном Кавказе такое государство, как Армения. Проявление сепаратизма было то, что они, мы уступили в наши земли, азербайджанские и грузинские земли, армянам создали они на наших исторических территориях свое государство. Но потом, после или в период распада Советского Союза, они решили расширить пределы своей независимой страны и начали войну против азербайджанского народа, азербайджанского государства. Но этому предшествовало еще в начале 20 века, в 1905 году, когда началась революция, первая буржуазно-демократическая революция в Российской империи, это было не только в Петрограде, но и во всех крупных городах Российской империи. В том числе и в Баку, в Тбилиси, Батуми, Сухуми и всех других городах, где была развита промышленность, там, где были рабочие, они всегда требовали улучшения своих прав. И под этим революцией армяне решили возводить свой план. То есть они убивали. Ну, потому что меньшевики убивали большевиков, большевики убивали меньшевиков, а армяне убивали тех и других. Понимаете? Что они свое национальное дело стремились к своему национальному делу. Баку они убивали азербайджанцев, потому что других там никого не было. Нужно было освободить Баку от азербайджанцев, потому что это предполагало, что в будущем, возможно, Баку будет Баку-Ракетом и столицей Великой Армении. Потом, когда в 1905 году это не получилось, они в 1907 году перешли к Тбилиси. Вот Тбилиси — это центр восточно-армянской цивилизации. Мы должны освободить Тбилиси от грузин. И, возможно, мы провозглашены в Тбилиси столицей армянского государства. И даже грузинским социал-демократам и меньшевикам говорили, что вы должны переехать в Западную Грузию, куда есть объявить столица грузинского государства, а Тбилиси будет столица армянского государства. Вот дошло до такого абсурда. Потому что
в свое время мы не дали отпор этим, этим требованиям. Во всяком случае, грузинские писатели, ученые 19 века были возмущены этим действием армян, но эти возмущения так и остались на бумаге. И Валерий Джавапишвили писал, что мы подписывали Георгиевский трактат с Россией не потому, что создать Армению на грузинских землях. Георгиевский трактат был подписан, потому что Россия должна была помочь защитить Грузию. А по этому крылом они создавали уже в южных областях Грузии, в самом деле Джавахетия, в Лариской области, которая сейчас в Армении находится. Это историческая грузинская земля, где резиденция грузинских амиспасаларов, то есть министра обороны, это была резиденция грузинских министров обороны. И эта территория сегодня принадлежит армянскому государству, такие города, как Гюмри, Ваназор, да, потому что в советское время Лейнакан, Кирабатал, Степановат. Эти территории исторически грузинской земли. И мы потеряли его не когда-то в средние века, а потеряли в 1918 году, когда Армения не без объявления войны вторглась в Грузию, чтобы освободить Тбилиси от грузин и провозгласить столицу армянского государства Тбилиси. Эта трагедия вот, продолжалась, эта война, безусловно, была препятствована человеческими жертвами. Война, когда идет, проливается кровь. Буквально 7 или 8 лет тому назад в азербайджанском городе Куба, случились стадионы, когда трактор уже вравнивал землю, там нашли тысячами и тысячами скелетов людей, маленьких, детей, которые, как его сам мало полностью убивали этих детей. Эксперты уже не только азербайджанские, но американские, немецкие, другие эксперты доказали, что убивали женщин, детей и женщин старик. Тысячами скелет находится. Сегодня там мемориал поставлен, памятник поставлен, Гумрия 8 апреля еду туда и еще раз всему мировому сообществу буду говорить об этом. Вот. Это трагедия азербайджанского народа. Вы знаете как, сегодня если что-нибудь произойдет, вы убили одного человека, скажу кому-то район Тбилиси, и вся страна обсуждает, вот, почему его убили. Армяне говорят, что он, и 1,5 миллиона армян убили в Турции. А никто не говорит, почему их убили. Никто не задается вопросом, 1,5 миллиона человек убивать, и потом не задаваться вопросом, за что их убили, да? А в Османской Турции, в Османской империи армяне жили очень хорошо. Вся экономика была в руках армян. Когда приходят российские войска, приходят уже какие-то самые националистические партии Дашнан-Цитюн, раздают прокламации в Турции, говорят, вам здесь плохо живется в Турции. Армяне в российской Армении живут очень хорошо. И вот геополитическая идея России в чем была? Объединить эту землю, скажем, сегодня Ереванскую губернию и с территориями западной, так называемой Армении, где компактно проживание армян. Армяне начали волноваться. Поняли первый бунт уже при Гамиде. Потом началась Первая мировая война. Армяне подумали, что настал час. И за одну ночь убили 14 тысяч этнических турок. 14 тысяч маленьких младенцев, маленьких детей. И бросали в колодцы, и потом сравнивали с землей, чтобы никто не увидел. 90 тысяч турков было убито армянами. Первые же годы начала войны. То есть они освобождали земли от турков, потому что в будущем Россия обещала, что на этой территории будет Великая Армения. И в будущем, когда в Великой Армении, турецкое население мешало им. И надо было уничтожить, что они сделали. А Турция видела, с другой стороны, что это парят армян. Да? И потом приняла в 2015 году, 24 апреля, решение выселить, депортировать этот народ из Османской империи. Что и произошло. Когда не получилось в 15, 16, 17 годах, Россия вышла во время Первой мировой войны, вышла из войны, и армяне остались одни. То есть Россия уже не помогала, Россия вышла из мировой войны. Тогда генерал Адани, Гаралинджи, они перешли в Южный Кавказ, на территорию Грузии, Азербайджана, и со своими отрядами убивали простых азербайджанцев. Ночью никто не мог ожидать, что старики там живут, и ночью заходят отряды головорезов выбивают всех подряд. Так произошло то, что я сказал, в Губинском районе, где нашли тысячи скелетов людей. Ночью, и все, во всех районах, во всех областях Азербайджана, даже в столице, сегодняшней столице Азербайджана, они убивали, как его самых
простых людей, ничего не поданных людей, потому что нужно было освободить Армению и создать Армению от Каспийского до Черного моря. И некоторые даже фантастично подумывали о Средиземном море. Так что эта идея была, идея внушала им древняя армянская идея от моря до моря. И вдруг какие-то азербайджанцы, какие-то грузины. Грузины убивали в Тбилиси, вокруг Тбилиси грузинское население было уничтожено. А тогда информации же не было, сегодня это сразу доходит информация, очень развита средства массовой информации. А тогда кто доносил это? Не было ни телевидения, ни прессы в таком развитии, как сейчас она находится в наших странах. Да? Поэтому, когда из одного села информация не доходила до другого села, этого села уже не существовало. И так второе, третье, и так тысячи людей убивали, еще не только в Азербайджане. Ну вот вообще в Ереване, Ереван, даже любого армянина вот остановите и скажите, как называется, как переводится его. Они не могут это сказать, потому что для Ереване не армянское слово. А скажите Тбилиси, как что означает Тбилиси, все скажут, а что она означает. Ереван это Ереван, а не Ереван. И никакого отношения Армения не имеет к этому городу и вообще к этой земле. Вот очень много армяне пролили кровь, чтобы создать на чужих землях свое государство, но на чужих горях свою радость никто не может построить. Но мы надеемся, что 22 года прошло, мы надеемся, вот сегодня, завтра мы вернемся в нашу землю. Азербайджан ведет мирную политику, хотя экономика очень развитая сегодня уже, и военная промышленность азербайджанского государства находится на высшем уровне, и вот свободно за несколько часов можно взять не только Нагорный Карабах, и всю Армению. Грузия также 20% территории потеряла, 500 000 грузин являются беженцами на своей территории, 1 000 000 азербайджанцев не живут на своей земле. И мы смотрим, когда мировое сообщество возмущается, и до каких пор оно будет возмущаться, когда мы вернемся. Мне было 22 года, когда меня выгнали из Абхазии, сегодня уже под 40 или больше, да? Так что надо быть вместе, надо понимать боль друг друга. Мы, вот правильно господин Александров вышел, да, по-моему, он сказал, что есть азербайджанец, есть грузин, но есть грузинские азербайджанцы, которые являются мостом между двумя народами и двумя государствами. И, безусловно, мы должны, вот если мы не будем чувствовать боль друг друга, то мы не поймем и радость друг друга. Поэтому сегодня в этот трагический день, когда уже официально в азербайджанском государстве объявлен годом геноцида 31 марта, и грузинский народ тоже вот сегодняшнее мероприятие, наверное, к этому и приурочено, наверное, точно приурочено к этому, и не только в этом университете, но и в других грузинских высших учебных заведениях проходит такая же конференция, приуроченная к этим трагическим дням истории азербайджанского народа. Я думаю, что история повторяется. История повторяется всегда на таких высших, более высших уровнях. То есть, чтобы не допустить больше таких трагедий, которые произошли в отношении как азербайджанского, так и грузинского народа, мы должны быть вместе и любить друг друга, держаться друг у друга, чтобы не допустить такую трагедию. Мы вместе должны вернуть наши 20% исторических сообществ. Традициулат исе арис мирэбули, ром картвелебс да азербайджанэлебс ховэлтвис карги уртиертобэби хондат да эс традиция дгэсац гзэлдэба. Дгэвандэли чуэни шэхвэдра карги дастури иqos сорэт ам ძალიან კარგი ურთიერთობებისა ამ ორ მოძმე ხალხებს შორის. შეხვედრა მიეძღვნა აზერბაიჯანელთა გენოციდის 97 წლისთავს. Იყო ძალიან საინტერესო გამოსვლები და ჩვენ სტუდენტებს ჰქონდათ საშუალება ეხილათ ისტორიული ფაქტები აზერბაიჯანელების გენოციდის შესახებ. Шехвадрис титкмис ყველა მონაწილემ ერთდროულად დაადასტურა ერთხმა დაადასტურა ის რომ დღევანდელი ისტორიული ვითარება და რეალობა მოითხოვს რომ აღარ განმეორდეს ასეთი საშინელი ფაქტები ჩვენ რაღაცნაირად საერთო პრობლემები გვაქვს ისევე როგორც აზერბაიჯანელ საქართველოს ტერიტორიაზე ორი ეთნო კონფლიქტია 22% ტერიტორიების დაკარგული გვაქვს აზერბაიჯანსაც ყარაბახის პრობლემა აქვს და მე ვთვლი რომ აი ასეთი შეხვედრები და პრობლემების გაზიარება ნამდვილად ხელშეუწყობს რაღაცნაირად ამ პრობლემების გამკლავებას. მიღებული იქნა რეზოლუცია და ერთხმად იქნა დაგმობილი სწორედ ასეთი გენოციდის ფაქტები. Да, მე იმედი მაქვს, რომ დებატები აი ამ საკითხთან დაკავშირებით გადაინაცვლებს აუდიტორიებში და უფრო ფართო ხასიათს მიიღებს. 21 მარტი აზერბაიჯანელების გენოციდის დღეა. Bugün bizim için ağır faciaeli gündür.
Bugün biz burada yığışmışıq tələbələrin qarşısında. Həm Gürcü, həm Azərbaycan tələbələrinin, müəllim professor heyətinin qarşısında bu soyqırım haqqında məlumat çatdırmaq və həmçinin bəzi tarixi faktları tələbələrə bir daha yenidən çatdırmaqdır. Bu, həm də bu məqsədi ondan ibarətdir ki, gələcək nəsildə artıq keçmişi tarixi faktlardan xəbərdar olacaqlar. Национальный конгресс азербайджанцев в Грузии обращение к мировому сообществу о необходимости признания геноцида азербайджанского народа в 20 веке. 31 марта исполняется 97 лет со времени трагических событий. Массового убийства мирного азербайджанского населения в Баку и в других городах Азербайджана дашнаками. К сожалению, к массовому геноциду мирного азербайджанского населения в 1918 году не дана надлежащая международная оценка как преступлению против человечности. Также не дана оценка геноцида азербайджанцев в 1905-1906 году и выселению более 350 тысяч азербайджанцев из Армении, из Армянской ССР, геноциду азербайджанцев в Карабахе, в том числе казахстанской трагедии. История геноцида азербайджанцев старательно замалчивалась. Сегодня дружественные Азербайджану страны, в том числе Грузия и мировая общественность, должны осудить геноцид азербайджанского населения в 20-м столетии. В 1918 году палачами азербайджанского народа стали дашнаки, которые обвинили тогда азербайджанское население в контрреволюционном мятеже. В марте 1918 года происходили массовые убийства азербайджанцев в Баку. По некоторым оценкам, число погибших в Баку в марте и начале апреля 1918 года составило около 20 тысяч человек. Одновременно с событиями в Баку армянские вооруженные формирования напали на город Шемаху. Город был разрушен и подожжен, тысячи мирных жителей были убиты. В мае 1918 года отряд дашнаков напал на Губинский уезд. Были сожжены и разгромлены город Губа и 122 мусульманских селения Губинского уезда. Зверски убиты и замучены десятки тысяч азербайджанцев. В 2007 году во время строительства стадиона в городе Губа было обнаружено массовое захоронение местных жителей, убитых в 1918 году армянскими боевиками. На сегодняшний день обнаружено и исследовано более 400 останков, включая 50 детских и 100 женских. И это только в одном захоронении. Таких захоронений, которые еще ожидают исследований, десятки в Губе и его окрестностях, в Шемахе, в Баку, в других районах Азербайджана, пострадавших от организованных дашнаками геноцида азербайджанцев. Геноцид азербайджанцев в 20 веке является предостережением всему человечеству. Точно так же, как в начале 20 века убивали азербайджанцев, прикрываясь революционной фразеологией, точно так же сегодня могут организовать массовые убийства мирных жителей по вывеской борьбы с терроризмом, экстремизмом, с врагами прогресса. Насилие против мирного населения террор-сепаратистов не прошло мимо нашей родины, Грузии. Начало 20 века было отмечено массовым убийством мирного населения Кутаисской губернии и других районах Грузии. Но особенно нужно отметить 90-е годы, когда сепаратизм и насилие привело к потере 20% территории Грузии, многочисленных жертв среди мирного населения, около полумиллиона беженцев с родной земли. Замалчивание массового убийства азербайджанцев в Ереванской губернии в Зангинзуре в 1905-1906 годах, в Баку-Шемахей губе в 1918 годах, Хаджалы в 1992 году, безнаказанность убийц, приводит к тому, что преступление против человечества повторяется. На сегодняшний день мы видим массовые убийства мирного населения в Украине на Донбассе, в Сирии, в Ираке, в Йемене. Мировое сообщество должно дать оценку геноцида азербайджанцев 20 века и осудить его организаторов и исполнителей, чтобы подобные преступления больше не повторялись. И к этому хотелось бы еще добавить, что действительно, почему-то мировое сообщество делит людей на классы. Почему-то все говорят там, о Холокосте, допустим, еврейского народа, о геноциде армян. Там, то есть получается, что жизнь армянина и еврея стоит дороже, чем жизнь азербайджанца. То есть получается, это действительно дискриминация. То есть все мы знаем, так сказать, о каких-то убитых европейцах. То есть убьют одного европейца, весь мир возмущается, так сказать. Здесь убили десятки тысяч азербайджанцев, о них даже не хотят вспоминать, так сказать. Причем убили за что? Только за то, что они просто мирно жили.
Вы заметите, что и геноцид 1905-1906 года против мирного азербайджанского населения и геноцид 18 года оправдывался европейской прессой. Когда убивали азербайджанцев в Зангезуре, в Ереване, так сказать, убивали в Баку, убивали в окрестностях Генджи, тогда западная пресса, европейская, французская пресса писала, что типа армяне передовые, они революционные, они борются с самодержавием, они европейский, так сказать, европейский народ, так сказать. А вот азербайджанские не стало, они слушаются царский режим. То есть они слушались законы того государства, в котором они жили, они исполняли его законы, и только в этом была их вина, азербайджанцев. То есть это вообще нонсенс. Как это так, убивать человека за то, что он живет по закону, за то, что он не берет револьвер и не идет убивать представителей законной власти. Вот. Поэтому мы должны действительно дать, так сказать, оценку геноцида. То есть первый геноцид в 20 веке, это был геноцид азербайджанцев в 1905-1906 году. Потом он повторился, тот же геноцид азербайджанцев в 1918 году. Нужно дать этому оценку, потому что иначе, так сказать, трагедии и катастрофы такие будут повторяться. Спасибо.